ძალიან დიდი დროშა, საქართველოს და ევროკავშირის დროშა. საქართველოს დროშა გვინდა რომ გავშალოთ აი აქ და ევროკავშირის დროშა გვინდა გავშალოთ აი იქ მხარეს, სადაც საბადროშო პოლიციის წარმომადგენლები დგანან, მოპირდაპირე ქუჩაზე. ასევე გვაქვს იდეა, რომ სადღაც მე ვდგავარ, აქედან მარცხნივ ვინც არის, გადავიდეს იქითა მხარეს და იქ დროშა გავშალოთ და მერე შემდგომში მოგახსენებთ მსვლელობასთან დაკავშირებით რას გადავწყვიტავთ. მანამდე გვინდა პირველ რიგში რომ სურათი შევქმნათ და მერე აი ეს ორივე მხარე რომ შეივსოს და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ ნაწილში აყვებით. გადავიდეთ ჩვეულებრივ მიწისქვეშა გადასასვლელით. მოვერიდოთ პროვოცირებას, რასაც ესენი მუდმივად ცდილობენ. ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ ეფექტურად გამოვხატოთ ჩვენი აზრი. ასევე თხოვნა მექნება ყველასთან, რომ მაქსიმალურად ჩართეთ ლაივები, იმიტომ რომ ტელევიზია ყველა კუთხე-კუჭურში ვერ ახერხებს, რომ მოტყვეს, ვისაც გექნებათ საშუალება, რომ საქართველოს მოქალაქეების დიდმა ნაწილმა მოახერხოს და ნახოს აქ საპროტესტო მსვლელობა. ამიტომ ჩემი თხოვნა არის, სადაც მე ვდგავარ, ჩემგან მარცხნივ იქითა მხარეს ნაწილი რომ იმ მონაკვეთზე გადავიდეს, აი მოპირდაპირე მხარეს და გადმოვიტანთ დროშასაც და ნაწილი დარჩეს აქ და აქ გავშლით მეორე დროშას. ეხლა ჩემი კოლეგა აქ მოიტანს საქართველოს დროშას და აქ საქართველოს დროშას დროშის გაშლას დავიწყებთ.